იანვრიდან ოზურგეთში პროექტი „მოდი დავარღვიოთ სიჩუმე ფარგლებში“ ოჯახური ძალადობის მსხვერპლთა სარეაბილიტაციო ცენტრი ფუნქციონირებს. ძალადობის მსხვერპლთა სარეაბილიტაციო ცენტრი გურიისა და მეზობელი რეგიონების ბენეფიციარებს სქესისა და ასაკის განურჩევლად მოემსახურება. ცენტრი სტანდარტული საცხოვრებელი პირობების შესაბამისადაა მოწყობილი და მსხვერპლს შეეძლება გადაუდებელ შემთხვევაში ცენტრის თავშესაფრით ისარგებლოს, რომელიც საწყის ეტაპზე 6 ადამიანს მოემსახურება. ბენეფიციარებს ასევე შეუძლიათ უფასოდ მიიღონ იურისტის, ფსიქოლოგისა და მედიატორის დახმარება. პროექტის ფარგლებში მობილური ჯგუფი ჩამოყალიბდება, რომელიც ძალადობის მსხვერპლთა არარეზისტენტალურ მომსახურებას განახორციელებს. ძალადობის მსხვერპლთა სარეაბილიტაციო ცენტრი შესთავაზებს სხვადასხვა კურსებს და სარეაბილიტაციო პროგრამებს სამომავლოდ მსხვერპლებს, რათა მათ მოიპოვონ თავიანთი ფინანსური დამოუკიდებლობა მომავალში და ინტეგრირებულად იგრძნონ თავი საზოგადოებაში. დღეისათვის ჩვენ ცენტრს შეუძლია მოემსახუროს 6 მსხვერპლს ერთდროულად. ცენტრი მოწყობილია შესაბამისად საცხოვრებელი პირობებისა სტანდარტული. პროექტს ევროკავშირის დაფინანსებით გურიის აგრობიზნეს ცენტრი თავის პარტნიორ ორგანიზაციებთან, საქართველოს დემოკრატიული განვითარების კავშირთან და გურიის მედიატორთა ასოციაციასთან ერთად ახორციელებს.